ქუთაისში ახალი პროექტი დაიწყო. პროექტის მიზანი გერმანიაში, ავსტრიასა და შვეიცარიაში ASUS-ის მომხმარებლებისთვის მაღალკვალიფიციური ტექნოლოგიური დახმარების ქუთაისში გაწევა. პარტნიორობის ფარგლებში კომპანიას საერთაშორისო სტანდარტების შესაბამის მომსახურებას საქართველოდან მაღალკვალიფიციური თანამშრომლები გაუწევენ. პროექტის ფარგლებში ქუთაისში თანამედროვე სტანდარტებით აღჭურვილი ოფისი გაიხსნა და ახალი სამუშაო ადგილები შეიქმნა. პრეზენტაციას სახელმწიფო პროგრამა აწარმოე საქართველოსა და ჯიტას წარმომადგენლები, ასევე ადგილობრივი ინვესტორები, კერძო და საჯარო სექტორის წარმომადგენლები დაესწრნენ. დღეს არის ჩვენი ASUS-თან პარტნიორობის ღონისძიება, რომელიც ძალიან ამაყები ვართ, რომ შედგა. ქუთაისში გავხსნით ჩვენი პირველი ოფისი, სადაც დასაქმებული გვყავს 20-მდე თანამშრომელი და გვაქვს ძალიან კონკურენტუნარიანი ხელფასები. ძალიან დიდი იმედი გვაქვს და მოლოდინი, რომ მალე კიდევ უფრო გავიზრდებით. სააგენტო აწარმოებს საქართველოში ყოველთვის აქტიურად ეხმარება აუთსორსინგის სექტორს, რადგან ეს არის ერთ-ერთი გამორჩეული სექტორი დასაქმების შესაძლებლობების მიხედვით და მიუხედავად იმისა, რომ მრავალ უცხოურ კომპანიას ვიზიდავთ და ეს ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია, კიდევ უფრო გვიხარია, როცა ქართული კომპანიები ახერხებენ მნიშვნელოვანი საერთაშორისო პროექტების წამოწყებას და დღევანდელი დღე ამის ნათელი მაგალითია.